ფილმში გვიშ კიდევ ერთხელ ყოველას დღევანდელი საქმიანების მსგავსი ისტორიების მიყვარს, ზოგადად მიყვარს საქმიანების ისტორიები, თხრობა და გადმოცემა იმგვარად როგორც ხდება. დღევანდელი გმირის ისტორია, ეს არის ფერმერად ქცეული მსახიობი. მსახიობი, რომელიც ცხოვრების ყველა ეტაპზე განსაკუთრებულად სახასიათო იყო, პოპულარული და დღეს ის ჩაება იმ ფერხულში, რომელიც ძალიან ბევრ საქართველოს მოქალაქეს იზიდავს. მაგრამ მიღმა ყველაფრისა, საქმიანების დღევანდელ გმირზე, მანანა მანჯგალაძესთან ერთად მოგიყვებით მის კიდევ ერთ სტატუსზე, რომელსაც იგი ვერასდროს ვერ განაგდებს თუ განერიდება, რადგან რამაზ იოსელიანი დღესაც აქტიურად არის ჩაბმული სხვა ტიპის შემოქმედებაში, მის როგორც მას საზოგადოება იცნობს, დღეს სხვა ამპლუაში გაიცნობს. იგი ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელად რჩება. ასეა ჩემო ბატონო და აი ამ ძალიან საინტერესო ადამიანზე გვექნება დღეს საუბარი. მანანა მანჯგალაძესთან ერთად და შემდეგ უკვე შემოგთავაზებთ მასზე ისტორიას. დილამშვიდობით. დილამშვიდობით. რაიმე შეიმეშალა წარდგენისას? არა, არა, არა. როგორც ყოველთვის ვერ იტყვი, ვიტყვი, რომ ერთხელ ის შეცდომას არ იყო. შეცდომა იყო, კი, ნამდვილად და ნინოსთან მიმართებაში რაღაცას გიგმამე ახლა. როგორი რამაზი უსელიანი დაგხვდა მომეწარე? იშვიათია, როდესაც გადაღებაზე მიდიხარ და იქიდან ხალისით მოდიხარ. ხალისით. ხო, ნუ წარმოუდგენელიც იყო ხა ესეთ ადამიანთან ვიყავით, მსახიობთან ვიყავით თანაც და დასახალისო იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ შევეხეთ ადამიანს, რომელიც ხუთი თაობის ქალაქელია, თბილისი, ასფალტზე გაზრდილი თაობებია ეს და უცებ აღმოჩნდა სოფელში. მისი აი სოფლის მეურნეობისადმი ინტერესი გაჩნდა მაშინ, როდესაც აი ამიდო პომიდორი და თუთა უყარს ძალიან და ბავშვობაში გადაწყვიტა რომ დაემყნო ესენი. აი ესე იწყება მისი სოფელთან შეხება. არასოდეს არ ქონია სოფელი, არასოდეს არ ქონია სოფელთან შეხება, მაგრამ ყოველთვის ქონდა სურვილი რომ ქონოდა სახლი, ქონოდა პატარა მიწის ფართობი და მართლაც ერთხელ როდესაც აღმოჩნდა ამ რეალობის წინაშე, აღმოჩნდა ისიც რომ ყველაფრის ქონის და ყველაფრის კეთების სურვილიც გაუჩნდა. ყავდა ძროხებიც, ყავდა თხებიც, ყავდა კურდღლებიც და ასე შემდეგ. მისი მეურნეობა დიდი იყო, ყველაფერში ცადა ბედი. რაღაცეები დაიტოვა, რაღაცეები ვთქვათ, აი მაგალითად ხები წელს საკუთარ თავზე გამოსცა და ამ სფეროს ყველა ბიზნეს რისკი, რომელიც ძალიან ბევრია და ჩამოყალიბდა. მე მგონი კიდევ ვძიებაში, იმიტომ რომ ახლა ძალიან უნდა გქონდეს პატარა სათბურიც. ბოსტანი აქვს, მაგრამ სათბურიც უნდა რომ ქონდეს. ესეც ექნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მას სახიობებთან ერთად ძალიან დიდი ნიჭი აქვს და ესეთი მოჭარბებული სურვილი მშენებლობის და რაღაცის კეთების, ხო, ასე რომ ესეც იქნება. საერთოდ მისი სახლი არის როგორი იცით, რაღაც სხვანაირი აუ რა, ცოტა სხვა ქიმია ტრიალებს, მაგალითად ღორები და ძაღლები მეგობრობენ, მაგალითად ძაღლის ფუნქციას ღორი ასრულებს, აი მოდარაჯე ფუნქცია აქვს, რაღაცა ქათმები ყავს, რომლებიც არ იკორტნებიან მე ჩემი სუსტი წერტილი, იმიტომ რომ მე ფობია მაქვს მათ მიმართ, ხო? სხვანაირი გარემოა იქ, სხვა სიტუაცია დაგხვდება, მაგალითად გაკეთებული აქვს წვიმის ფარდა, ცხელი ადგილია ხიდის თავი და როდესაც სტუმრები ჩამოდიან ცხელ დღეებში, როგორ შეიძლება იქაურობა? შენთან ინტერესს რომ ემზადებოდი საინტერესო კლას გეოგრაფიული კლასტერი მოხაზე, არა კორონა კლასტერი, დაივიწყეთ კლასტერს გაცილებით კეთილშობილური დანიშნულება აქვს როგორც ტერმინს კორონამდეც და მერეც ექნება. დედაქალაქი შიდა ქართლი და დასავლეთ საქართველოს ფოთი. აი ამ მაგისტრალებზე როგორ არის გადაჭიმული რამაზი უსელიანი იმგვარად, რომ ყველგან მაინც ასრულებს თავფურ სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ხდება და ფოთის თეატრი ეს ფოთის თეატრის სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს ახლა, იქ რაღაც ეს ფოთის თეატრისთვის ეს ტრადიციათ იქცა, ხო, მუდმივი რემონტი, ხო, მუდმივი რემონტი, იმიტომ რომ ერთხელ გარემონტდა და ეს ყველაფერი ხარის, ხო, იყო ხა თავი და მნიშვნელოვანი ტრადიციები ქონდა შემოქმედებული. კი, აქვს სერიოზული ტრადიციები, აქვს სერიოზული გეგმებიც, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ რამაზი იოსელიანი როგორც მსახიობი დღესდღეობით გამოუყენებელია. მას გაცილებით მეტი პოტენციალი აქვს და გაცილებით მეტი შესაძლებლობა აქვს, იმიტომ რომ როლები, რომლებიც აი მას აქვს შესრულებული, ჩემთვის აი ბავშვობაშიც კი რაც მაქვს ნანახი, ძალიან ღრმად არის ჩემთან დარჩენილი. აი ბასილა ბაკულას ღორები. სხვათა შორის ბაკულას ღორებზე ძალიან საინტერესო რაღაცა. 42 წელიწადია ამ როლს თამაშობს გალაქტიონის როლს ბაკულას ღორებში. ლოგიკურიც იყო, ხო, რომ მას ფირმაში ღორებიც ყოლოდა, ხო?
წარმოუდგენელი იქნებოდა რო არ ყოფილიყო. მაგრამ ამის თვლი რომ არ არის ეს მსახიობი ბოლომდე დაფასებული და ბოლომდე ვთქვათ დატვირთული, იმიტომ რომ კინომსახიობთა თეატრში იყო რაღაცა სერიოზული კოჰორტა ესეთი მსახიობების, რომელიც სიამოვნებას გვრიდა, როცა მიდიოდი. თან სახასიათო ტიპაჟია ძალიან, არ დაგავიწყდება არასოდეს. სხვათა შორის ძალიან სერიოზულ თემებსაც შევეხეთ. ჩვენ ეს შეეხებოდა სოციალურ დახმარებას, რომელიც სოფლებში განსაკუთრებით საჭიროებს. ის ამბობს, რომ აი ამ სოციალური დახმარების გამო ძალიან ბევრი ოჯახი, სადაც ახალგაზრდებიც ცხოვრობენ, ძალიან ბოროტად იყენებენ ამას, იმიტომ რომ ისინი პრაქტიკულად აღარაფერს აღარ აკეთებენ. წარმოცდებიან. კი, და ეს სოფელს ძალიან ეტყობა. თან ისე დიდ და შემოსავლიან და ძლიერ სოფელს, როგორიც ხიდის თავია. არის ოჯახები, რომელიც მართლა საჭიროებს ასეთ სოციალურ დახმარებას და ამაზე აბთლიანად აწყობილი მათი ზოგი არის მოხუცი, ზოგი არის თქვა დაავადებული. მაგრამ რეალობა არის ისე და პირდაპირ გეუბნებიან კიდევაც, არა სამსახური არ მინდა, იმიტომ რომ როგორც კი მე სამსახური გამიჩდება, თქვა, აი ეს არაფრისგან მოსული ფული, აი დაიკარგება. ეს ძალიან ეტყობა კიდეც სოფელს. ხოთ შეიძლება ამის შესახებ ძალიან ბევრი საუბრობს კიდევაც ჩვენი ამ საქმიანებთან შეხვედრის დროს და ეს სერიოზული ტკივილი არის ადამიანებისთვის, რომლებსაც საქმის კეთება უყვართ. და იციან. რამაზი უსელიანს ნამდვილად უყვარს საქმის კეთება. ფაქტია კი. რატომღაც მაქვს განცდა, რომ საქმიანობის ამ ისტორიის შემდეგ რამაზი უსელიანი კიდევ განახლებული ამპუით მოუბრუნდება საზოგადოებას და მოდი ჯერ ეს ისტორია ვნახოთ და მე უკვე მივყვებით მე, მანანა და BMG რამაზი უსელიანის ამბებს. მას წარმატებები და ბარაქა და დიდი მადლობა ამ ისტორიისთვის, რომელიც გაუზიარა მანა მაჯგალაძეს. მთელი ღამე ჭიკჭიკებენ ჩიტები. მერებოდიან ციცინათელები. ძალიან ლამაზია. პირველი რაც რო პირველი დღე როდესაც გამოვედი, ეს იყო რომ ეს ჩემია, იმიტომ რომ ასეთი სიმდიდრე, ასეთი სილამაზე, ასეთი სიმშვიდე მე ცხოვრებაში არ მქონია. ბევრჯერ ვიწვალე დავანგრია, აბა შენ გავაკეთე, დავაფუჭე, დამეხოცა ჩემი უცხოდინარობით. თوارებსა იწყებს მომატებას, მაშინ უნდა დაიწყო თესვა. აუცილებლად. კრუხი უნდა დასვა აუცილებლად ღამე. 42 წლის განმავლობაში უწყვეტად რომ ითამაშებ კინომსახიობთა თეატრის სცენაზე ბაკულას ღორებს, ბოლო სოფელში სახლი უნდა იყიდო, დასახლდე, ძროხათხა, კუდღელი, ქათამი, ძაღლი, კატა და რა თქმა უნდა ღორებიც უნდა იყოლიო. თან ერთი თეთრი და ერთი ფერადკანიანი. თუ თანასწორობაა, თანასწორობა უნდა იყოს. თუმცა ლეგენდარულ ცალთვალა მიქელას, რომელსაც თავი უფრო ძაღლი ეგონა ვიდრე ღორი, ვერც ერთი ვერ შეედრება. მიქელა გაყიდა და იგივე ბედიერით გოგოებსაც. დასაკლავად ვერცეც ვერ გაიმედებს. გოგოები არიან, დაქალები არიან. ეს მაშუა, ეს ვენერა. ვენერა უფრო დიდია ესეთია რა. ეხა ამათ თქვენ არ დაკავოთ. ამათ არა, არა. აბა რისთვის ამწერე? რა ვიცი აბა. ისე რა кайა, საღორეში ლაპარაკობთ თეატრზე. გიორგი ერისთავი იყო ხიდისთავიდან. პირველი ქართული პირველი სპექტაკლი დაიდგა აი ამ სოფელში. სოფლის საქმეებიდან ყველაზე მეტად ოთხფეხა ბინადრებთან ურთიერთობა, მათი დაპურება უყვარს. თოხნაზე არ გიჩდება. ამაში სულ ეხმარებიან. ისე გამოდის, რომ არასდროს არის მარტო. სულ ლაპარაკობს და ლაპარაკობს. კარგი მსმენელი წყავს. აქაურობა ერთი მსახიობის თეატრივითაა. თან მის ეზოში თანასწორობასთან ერთად მეგობრობაცაა. 16 წლის წინ ამ ეზოში უკვე გამხმარვა, მაგრამ ახლა ეზოსა და სახლის კედლებზე საპატიო ადგილას განთავსებულმა კაკლის ხემ ცალთვალა სახლმა და სოფელში ცხოვრების სურვილმა თავის იქნა. ასე გახდა ხუთი თაობის პარკეტსა და ასფალტზე გაზრდილი არტისტი სოფლის მკვიდრი. უფრო მიმტევებელი გავხდი, უფრო წყნარი გავხდი, მშვიდი გავხდი და ბევრ რაღაცას არ ვაქცევ ყურადღებას. დაანებე თავი, მოდი ახლა. ეს რომ არ მქონებოდა, ну, ახლა ასათიანი აღარაა, ну, საერთოდ გიჟი ვიქნებოდი. გიჟი ვიქნებოდი, გაბოროტებული ვიქნებოდი, რაღაცა სასაშ აუტანელი რამ ვიქნებოდი. აუტანელი. როცა დროებით უმუშევარი დარჩა ხიდისთავი ის ადგილი აღმოჩნდა, სადაც საქმეც გაიჩინა, მეგობრებიც ბევრი რამ ისწავლა, აღმოაჩინა და თავიც გადაირჩინა. ისე სოფლის მეურნეობის მიმართ ინტერესი ბავშვობიდან ჰქონია, როცა საყვარელ თუთასა და პომიდორს ამყნობდა. მე ვიყიდე ჩიჩილები. ვიფიქრე, პომიდორი მიყვარს, თუთა მიყვარს და ერთად რა გამოვა რომ დავამყნო. ავედი ხეზე. წავიღე ეს ცელოფანიც, ლეიკათი წყალი წავიღე. мама ჩემი მიკითხე, რასაკეთებ მანდღე? мама ვეუბნე, უნდა დავამყნო პომიდორი თუთაზე. ყოველ დღე ავდიოდი ლეიკით ხეზე და ვასხავდი ყურები ჩამოყარა ჩიჩილმა. ასე რომ თუ ვინეს გინდათ პომიდორის და
დამყნობა. ხანთხები ყავდა, ხანდა ძროხები, მერე იხვები და კურდღლები, რაც არ იცოდა ნელ-ნელა ისწავლა. სანამ ისწავლიდა კიდევ იმდეჯერ გააფუჭა. ახლა კი სოფელში ამბობენ, ქალაქელიო, ეგა გააკეთებსო. ღვინო კი მაქვს ჩემი, პურს ვაცხობ. ყველი ამომყავს, ხაჭოს ვაკეთებთ, ნადუღს ვაკეთებთ, ბოლავ. აი, წვლა ძალიან ძიმეა, ძროხის წვლა და აპარატი მქონდა და იმ აპარატით წვლიდი. რა ვიცი, ყველაფერს ვაკეთებ. ახლა ხიდის თავში ის ძაღლი ბაჯო, კატა ყურშა, ღორები მაშო და ვენერა, ქათმები და კურდღლები ცხოვრობენ. და კიდევ მთაში წასული დეკევლი, რომელიც სავარაუდოდ, როგორც ამბობს, უკვე ძროხად აბრუნდება. მე მყავს ერთი ძროხა, რომელიც ახლა ქალიშვილი ძროხა ვთქვით, დეკეული ქალიშვილი ძროხა. ქალიშვილი ძროხა, რომელიც მთაში გაუშვით. მყავს ორი გოჭი, ქათმები მყავს, ერთი კრუხი მყავს, კურდღლები მყავს და ეს ორი მაიმუნი. ადრე ორი ძროხა და თხები ყავდა. 35 ლიტრ ძერს წვლიდა და ყველი ბლომად ამოყავდა. ისე რომ უმუშევრობის დროს ამით გაქონდა თავი. ხუმრობა ხომ არ იყო ყველის კლიენტები თბილისში, მთლად ჭადრაკის სასახლეში ყავდა. ჩემი ერთი ახლობელი არაჩვეულებრივი ქალბატონია, რომელიც მუშაობს ჭადრაკის სასახლეში. ნატო. ხოლო მოიტანეო რა აქ იყიდიანო. და მთელი ჭადრაკის სასახლე ყიდულობდა ჩემ ხოლს. სტაიანში კი მეუბნებოდა, ძმაო, ერთი კიდე ჩამოიტანე რაღაც, კი ძმაო, კიდე. აი რაღაცა ისე იყო და ვიცინოდი ყველის ვაჭარივით. ჩემს ეზოში რაღაც სხვა ქიმია ხდებაო. ძაღლი და კატა თამაშობს, ღორი ძაღლს ეფერება და კრუხი არ იკორტნება. მაგრამ არიან გამონაკლისები, აი ისეთებიც, კისერზე რომ დაგაჩდებიან. ესე ყველა კისერზე მაზე, სხვის კისერზე ჯდომა ძალიან ადვილიაო. გობი წათხში ჩადებული ყველი სტუმრისთვის და ქალაქში სანოვაგე წასაღებად სულ აქვს. ექსპერიმენტებს ისე აღარ ატარებს პიკნიდან ნიახურით, მაგრამ ღვინოში ჩადებული ყველი თავს მაინც მოიწონებს. ყველი პურის გარეში არ მოსულა და თონე საკუთარი ხელით ააშენა, ჩადგა. ალტერნატივაც მოუნახა, ქვევრის თონე ან თონე ქვევრში. პურსაც აცხობს და შებოლილი ხორცის გამოყავს. თონეში პურის ჩაკრაც ეხალისება, ჩასაკრავი ბალიშიც აქვს. შოთებს რომ ამოყრის, მერე ეთეროსაც გადასახებს და მოსაკითხს მიუტანს. ეთო! ზოფლში გადა მარტო ადრე თედება და ადრე ღამდება. აქ ურთიერთობებიც სხვა, მიგიღებენ შეც თუ მათნაირად ღია დახვდები. მეზობლებს უმადლის, როცა ფოთში, თეატრში მიდის. აქაურობა მეზობლების ამ არ არჩება. ფოთის თეატრში, სადაც სამხატვრო ხელმძღვანელია, ახლა ერთდროულად რემონტისა და პანდემიის გამო გაჩერებულები არიან. სოფელში დიდხანს დარჩა სახლში, მაგრამ აქ არც მოიწყენ და არც საქმე მოგაკლდება. მაგრამ სცენაზე გასვლა მაინც ყველაზე მეტად ენატრება. თუმცა საკუთარი სცენაც აქვს და 50 კაციანი დარბაზიც. ერთი ხელი შევლება და ხიდის თავის თეატრალური სარდაფი მზად იქნება. რომ გამომიშვებენ თეატრებიდან და ყველა თეატრიდან და უსაქმურად რომ დამტოვებენ, აი უსაქმურად აქ ვითამაშებ. იდეაც ჰქონდა სოფელში თეატრალური ფესტივალი გაეკეთებინა მონოსპექტაკლებით. უცხოელმა კოლეგებმა წააქეს ეს ჩამოვალთო. ეზოს მოწყობისთვის განაცხადით დაწერა, არ დაუმტკიცეს. ერთი კი გაბრაზდა, მაგრამ ცივი წყლის ფარდები რისთვის აქვს? მარტო სიბრაზეს კი რაქაურ ცხელ დღეებსაც აგრილებს. მაინც სულ სხვა საკუთარი გამოგონებით კბობა. ხვალ შვიძე, მზე რომ ამოვა უკვე ფეხზე იქნება. ხვალ ნათესავებს ელოდება, ზეგ მეკობრებს, ხელცარიელსაც არავის გაუშვებს. საკუთარი ყველი, პოსტი და მწვანილი, ბხალეული, მერე კი კიტრი და პომიდორიც. ეს კიდევ ცალკე რიტუალია და საერთო თვლის, რომ ცხოვრებაში ერთხელ ძალიან გაუმართლა და ორჯერ მიიღო სწორი გადაწყვეტილება. ღმერთი საჩუქარი და გამართლება მხოლოდ ის არის და რისთვისაც მე მადლიერი ვარ, რომ მე შევხვდი თუმანიშვილს. ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, რაც მიმიღია ჩემი ცხოვრების მანძილზე, ეს არის, რომ ეს სოფელი მაქვს. ერთადერთი არა, ერთადერთი არის ჩემი პროფესია და მე მოდის ეს სოფელი.